არღვევს თუ არა მთავრობა ასოცირების ხელშეკრულებას არასამთავრობოები ამ კითხვით ევროკავშირის ქართულ ოფისს მიმართავენ. პალიტრანიუსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და დღის ახალ ამბებს ჩვენი ჰოლდინგის კორესპონდენტებთან ერთად მე ირაკლი მაისურაძე წარმოგიდგენთ. ანა მარშანია იყო პირველი, ვისგანაც 112-ში დახმარების თხოვნი ძარი შევიდა. იგი პირდაპირ ეთერში მოგვიყვება, როგორ ვითარდებოდა ადგილზე მოვლენები ანაკის. ეს იყო თემა, რომელსაც პრემიერმა საკმაოდ ცვლად საუბრა, მისი განცხადებით ვერესხეობის ახლებურად დაგეგმარების მიზნით შეიქმნება სახელმწიფო კომისია. როგორც ცნობილი გახდა ცოტა ხნის წინ საბრძოლო მთავრობა საერთაშორისო კრედიტორებთან დათანხმდა, წავიდა გარკვეულ დათმობებზე. დიდი მადლობა ნინო ჩიჩუა იყო პირდაპირ სატელეფონო ხაზზე ამ წუთებში პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიმდინარეობს შეხვედრა აბაშიშვილი პრეზიდენტის მრჩეველი. დაავადების კონტროლის ცენტრმა მოუწოდა ყველა მოხალისეს აუცილებლად მიმართონ კლინიკებს და გაიკეთონ ანტიტეტანოსის ვაქცინა. რა ხდება ცხელხაზი ამ დროისთვის? ამ დროისთვის ცხელხაზი დაახლოებით 40-მდე ზარია შემოსული, სადაც მშობლები რეგისტრაციის პროცესში არსებულ დარღვევებზე საუბრობენ. ეს იყო ამ დროისათვის არსებული ბოლო ინფორმაცია. პალიტრანიუსი ეთერში მორიგი საინფორმაციო გამოშვებით რამდენიმე საათში დაბრუნდება.